ჩვენკი გვინდა გაგაცნოთ ოჯახი უკრაინიდან, რომელიც ერთისთვის განმავლობაში ცდილობდა არ დაეტოვებინა ხარკოვი, მაგრამ რა თქმა უნდა მათ სხვა გზა აღარ დარჩათ. Რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდნენ ისინი თბილისში 5 წლის აი ამ გოგონასთან ერთად და განსაკილანავას რეპორტაჟში გავიგებთ, როგორი იყო მათი ცხოვრება ხარკოვში ომამდე და შემდეგ ომის დროს. Sofia დაბადების დღეს თავის მშობლიური ქალაქისგან შორს ოჯახის წევრების და მეგობრების გარეშე ხვდება. Თუმცა მაინც ბედნიერია, რადგან ომს გადაურჩა და ახლა მშობლებთან ერთად ბომბების აფეთქების და სროლის გარეშე შეუძლია შვიდად თამაში და ძილი. Ერთადერთი ოცნება, რაც ახლა აქვს, უნდა რომ მალე დაბრუნდეს სახლში, სადაც ბებოდა გადაელოდება. Ძალიან ძლიერად გბომბავდნენ. Ყველაფერი ძალიან ხმამაღალი იყო. Ჩვენ სარდაფში ვიმალებოდით. Მინდა რომ მალე დავბრუნდე ჩემ საბავშვო ბაღში. Მე ბევრი მეგობარი მყავს და მათთან თამაში მინატრება. Sofia's მშობლებს სახლის დატოვება ოკუპანტების გამო ორჯერ მოუწიათ. Პირველად მაშინ, როდესაც 2014 წელს რუსები ლუგანსკში შევიდნენ. Ახლა კი ხარკოვიც დატოვეს. Სამწუხაროდ ეს ჩვენთვის უკვე მეორე ომია. 2014 წელს სკოლას ვამთავრებდი. Სასწავლო წლის ბოლო დღეს მე მაღვიძარის მაგივრად სირენების საზარელმა ხმამ გამაღვიძა. Დაგვირეკეს და გვითხრეს, რომ სკოლაში უკვე ვეღარა ვინწავა, რადგან მორჩა, ეს უკვე ომი იყო. Ამიტომ მშობლებმა ძალიან სწრაფად შემიგროვეს ნივთები და ნათესავებთან გამიშვეს ხარკოვთან ახლოს. Შემდეგ ხარკოვის უნივერსიტეტში ჩავაბარე, იქ გავიცანი ჩემი ქმარი, ერთად მუშაობდით. Უცებ რაღაც ბუშტი გასკდა. Მე აფეთქების ხმა მეგონა და დახლის ქვეშ დავიმალე. Ამ დროს მოვიდა ჩემი ქმარი და მკითხა, რა მჭირდა მე. ვუთხარი, რომ ლუგანსკის ოლქიდან ვიყავი. Მან მითხრა, რომ ისიც ლუგანსკელი იყო. Ასე დავიწყეთ თითქოს ერთმანეთის გამხნევება. Შემდეგ ნელ-ნელა გაჩნდა თბილი გრძნობები ერთმანეთის მიმართ. Ალბათ ამას საერთოდ კი ვილმაც შეუწყო ხელი. Ჟილი там работали. Ჩვენ მუშაობდით, ანია კერავს ბავშვების ტანსაცმელს, პატარა შარფებს, ქუდებს, მე კი ბარბაშობზე ქსოვილებს ვყიდდი. ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ ომი ხელმეორედ დაგვეწეოდა. Წყვილი იხსენებს, რომ ომამდე ბედნიერად ცხოვრობდნენ, ჰქონდათ საყვარელი საქმე, სამომავლო გეგმები, თუმცა 24 თებერვალს სხვა რეალობაში გაიღვიძეს. აფეთქების ხმამ გაგვაღვიძა, მივხვდით, რომ ძველი ცხოვრება უკვე ვეღარ გაგრძელდებოდა. Ამ დროისთვის მაგალითად ჩემი სამუშაო ადგილი საერთოდ აღარ არსებობს. ჩვენი სახლი ჯერჯერობით დგას, მაგრამ სამსახური მთლიანად დაიწვა. ცხოვრება ისევ ორად გაიყო, ომამდე და ომის შემდეგ. ასეთ საგიჟეთში დავიწყეთ ნივთების, დოკუმენტების შეგროვება. არავინ არ იცოდა საით უნდა წასულიყო. Მადლობა მეგობრებს, რომლებსაც უფრო დიდი სახლი აქვთ და მიგვიღეს. Პირველივე დღეს გამორთეს ელექტროენერგია, მეორე დღეს გაწყდა კავშირი, დაიხურა პროდუქტების მაღაზიები, ჩვენი დასახლება ალყაში აღმოჩნდა. დაახლოებით ერთი თვე გვეყო სურსათის მარაგი, მაგრამ მერე უკვე მივხვდით, რომ გაჩერებას აზრი აღარ ჰქონდა. 24 თებერვლიდან 17 მარტამდე ამ პირობებში განგაშის ხმის, მუდმივი სროლების და აფეთქების ფონზე ომში უწევდათ ცხოვრება და თავის გადარჩენა. 18 მარტს კი ოჯახის წევრებთან განშორების დრო დადგა. უკრაინა რუსეთის მხრიდან დატოვეს, რადგან ხარკოვის მხრიდან არ უშვებდნენ. რუსეთიდან კი საქართველოში ჩამოვიდნენ. საზღვრამდე დაგვეხმარნენ, რომ მანქანით გამოვსულიყავით. Კარგი მეგობრები გვყავს, რომლებმაც გამოგვიყვანეს და უკან დაბრუნდნენ, რადგან სახლს ვერ ტოვებდნენ. Რადგან დასახლებიდან საზღვრამდე რამდენიმე კილომეტრია, ჩვენ 18 საათი მივდიოდით. ყველა ცდილობდა ამ დაპყრობილი ტერიტორიის დატოვებას. Შემდეგ უკვე რუსეთში ჩვენით გადავაადგილდებოდით. ჩვენ უკვე ნაქირავებ ბინებში ვჩერდებოდით ბელგოროდის ოლქში, ვორონეში. Მერე გავიგეთ, რომ საქართველოსკენ გზა გახსნილი იყო. საქართველო ეს საოცნებო ქვეყანა იყო ჩვენთვის, ამიტომაც ვართ აქ და ძალიან გვიხარია, რომ ასეთი ხალხი შეგვხვდა. ახლა თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. თბილისში ამირან პეტაშვილის საოჯახო სასტუმროში ცხოვრობენ. ეს უკრაინელი ოჯახი არ არის პირველი, ვისაც თავშესაფარი და დახმარება აღმოუჩინეს. როდესაც გავიგე ეს ცუდი ამბავი უკრაინაში ომის დაწყების შესახებ, გადავწყვიტე უკრაინიდან დევნილი ხალხის შეფარება. დაუთმეთ ეს ჩვენი სასტუმრო, ყველა ჩემი ახლობელი, ყველა ჩემი მეგობარი ჩართული ამ საქმეში და ვეხმარებით ამ ხალხს.
Ahlat Wilson Holot Ertis Azrunaviaks, Mat Kogonas Davidson, Ism Zime, de Sashineli Trebi, Rats Ertat Gaiares. Ahla ჩვენთვის ყველასთვის მხოლოდ ერთი ოცნება არსებობს, რომ სახლში ვინც იგდავდოვეთ ცოცხლები იყვნენ. 24 თებერვალს, როცა ეს ომი დაიწყო, მოხდა ღირებულებების კოლოსალური გადაფასება. Რაც ადრე მნიშვნელოვანი გვეგონა, მივხვდით, რომ უმნიშვნელოა. Ყველაზე მნიშვნელოვანია სიცოცხლე, ჯანმრთელობა და რომ შენი ახლობლები გვერდით ყავდნენ. Ყველაფერი მატერიალური ძალიან ყოფითია, ამიტომ ყველას ვუსურებ ჯანმრთელობასა და მშვიდობიან ცას თავზე. Там товария, რომ თქვენი შვილი იგიმებოდეს და არ იმალებოდეს, რომელიღაც სარდაფში აფეთქების დროს.